ჩაველოდებით დეკემბერში გადაწყდება კანდიდატის საკითხი. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ იმისათვის, რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოს ქვეყანამ. Რაც შეეხება ოპოზიციას, ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მოხდეს საპირისპირო, ანუ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Უფრო მეტიც, ისინი ელოდებიან დეკემბერს, რომ არ მიიღოთ კანდიდატის სტატუსი, რათა ეს ყველაფერი გამოიყენონ ქვეყანაში არეულობის შემოტანისთვის. ეს არის მათი მოლოდინი. Ჩვენ პროგნოზების გაკეთებას მოვერიდებით, არ ვიცით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ეს რომ იყოს სამართლიანი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, უპირობოდ მოგენიჭება კანდიდატის სტატუსი, თუმცა ჩვენ გვაქვს უკვე ცუდი გამოცდილება შარშანდელი ივნისიდან, როდესაც ქვეყანას უსამართლოდ არ მიენიჭა კანდიდატის სტატუსი. იმედი გვაქვს წელს დეკემბერში გადაწყვეტილება იქნება სამართლიანი, თუმცა დავალოდოთ დეკემბერს. Realurat Kezerashvililma კიდევ ერთხელ აღიარა მისი მორიგი დანაშაული, სერჩოლებრივი კრიმინალი, როგორც მოგეხსენებათ, დაუშვებელია პოლიტიკური ძალების დაფინანსება, გადაჯარბებული ოდენობით, ლიმიტები დადგენილია საქართველოს კანონმდებლობით, თუმცა მან აღიარა, რომ რეალურად არ გვაქვს საქართველოს კანონმდებლობას კიდევ ერთხელ და არალეგალურად ჩავი ფულით აფინანსებს, სისხლიანი ფულით აფინანსებს საქართველოში ოპოზიციურ რადიკალურ პოლიტიკურ პარტიებს. Თუმცა მისგან დანაშაულები არავის უკვირს, ეს არის ჩვეულებრივი სისხლიანი კორუმპირებული ოლიგარქი, რომელსაც აქვს ერთადერთი მიზანი, რომ მაქსიმალურად არიოს ვითარება ამ ქვეყანაში, თუმცა მას ცდილობს ის წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა ამას ვერ მიაღწევს. ის უარა პარტიციპანტი, უარა მოჭრილების გადაწყვეტილებები, ის კარტები მისი სამი, ამბიცია ის ვახტის ოლიგარქია. მე როგორ აფასებ, ყოფილი პარტიების მხრიდან კეზხერაშვილის შეფასება და რამდენად ჯდება კეზხერაშვილი იმ კომპონენტებს, რეალურად იქიდანაც ჩანს კეზხერაშვილის ბუნება, რომ მან ნაცმოძრაობის თავმჯდომარედ აირჩია ლევან ხაბეიშვილი. Ხო, მას სხვანაირი ადამიანებთან არ შეუძლია ურთიერთობა, სხვანაირი ადამიანების მართვა მას არ შეუძლია, მაინც და მაინც ასეთი დეგრადირებული უინტელექტო თავმჯდომარე უნდა ყოლოდა ნაცმოძრაობას, იმისათვის, რომ კეზხერაშვილს მოეხერხებინა მისი მართვა. ეს ძალიან ლოგიკურია, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ კეზხერაშვილიც არის დეგრადირებული და უინტელექტო ადამიანი. Ara rese sasatsiyonu anlıyor dersi. Kalada yapalım da merak etme. İyi. Olası olsun. Evet. Ay ne gittik bana. Პირველ რიგში, რაც შეეხება რადიკალურ ოპოზიციას საქართველოში, ისინი ვერც მალავენ. Პირდაპირ აწარმოებენ აგიტაციას კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. Ამ აგიტაციას შეუერთა თქვენ ნახეთ სალომე ზურაბიშვილი, რამდენიმე თვის წინ, როცა მას ჰქონდა მოხსენება საქართველოს პარლამენტში, მან პირდაპირ განაცხადა, რომ საქართველო არ ჩარჩან იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და არც წელს იმსახურებს. Ანუ ისიც ჩაერთო კანდიდატის სტატუსის საწინააღმდეგო კამპანიაში. Ისინი არ მალავენ საკუთარ სურვილს. Ერთადერთი ინტერესი არის კანდიდატის სტატუსის საბაბად გამოყენება ქვეყნის ასარევად. ეს ინტერესი აქვს საქართველოში რადიკალურ ოპოზიციას და იგივე ინტერესი აქვს მათ პატრონებს. ეს არის გლობალური ომის პარტია, მათ უწოდებთ ხოლმე ჩვენ გლობალურ ომის პარტიას, არის გარკვეული გლობალური ძალა, რომელსაც აქვს ინტერესი, რომ საქართველოში მოხდეს უკრაინიზაცია. Რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მოვლენები ამ მიმართულებით არ განვითარდეს. Ჩვენი ინტერესია, რომ არ მოხდეს საქართველოს უკრაინიზაცია, საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, საქართველოში იყოს მშვიდობა, შესაბამისად ყველა ნაბიჯი გადაიქმნება ამ მისიის კარნახით. რეალურად სამრცხვინო ამ დამკაცის განცხადებები ყველა მეცის რა მასშტაბის კორუმპირებული კაცია კეზხერაშვილი მან ფული იშოვა რიცხარზე ეს იყო ბიზნესის რეკეტი პირველი მთავარი დანაშაული და რამდენად სისტემური იყო ბიზნეს რეკეტი ყველა ძალიან კარგად ახსოვს მის პირობებში ჯერ ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელი იყო და მერე გააგრძელა უკვე არაფორმალური პოზიციიდან ბიზნესის ძარცვა ბიზნესის რეკეტი ეს ერთი გაძარცვა ქართული ჯარი ეს არის მეორე რასაც მან შევა ფული და ამჟამადაც ის ძარცვავს ევროპელ პენსიონერებს ანუ სამი მიმართულებით შოულობდა ეს ფულს და სამივე არის ერთმანეთზე სამარცხვინო. Ასე დროს ხა ეს კაცი რო საუბრობს რაღაცეებზე, ამას კომენტარიც კი არ არის მე მგონი საჯარო. Ყველა მიცის რაზე იშოვა გაზარაშმა. Გელოდებით ოფიცმელის კონსილიუმის დასმას. Და შეფასებით როგორ შეიძლება შეფასდეს Mehmet'i Max Konsiliumits მოუწოდებს სააკაშვილოს იმისკენ რისკენაც ჩვენ მოუწოდებთ ეს არის მიიღო სათანადო კალორაშის საკვები და ასევე ოჯახს უნდა მოუწოდოთ რომ შეუტანოს სააკაშვილოს სათანადო კალორაშის საკვები სამარცხვინო გამოუგნებელია ის რომ ოჯახიც არის ჩართული მისი თვითდაზიანების პროცესში ერთადერთი მოწოდება რაც ჩვენ გვაქვს არის ეს რომ თვითდაზიანებას შეეშონ და მიაწოდონ საკუთარი ოჯახის წევრს სათანადო კალორაჟის საკვები. ვერ ვედავენ ბუნებრივია, ვერ რისკავენ გამომდინარე იქიდან რომ იციან წინასწარ შედეგი არის ის რა თქმა უნდა რომ სტრასბურგი მათ სარჩელს ვერ დააკმაყოფილებს, არ დააკმაყოფილებს, გამომდინარე იქიდან რომ სიმართლე არ არის მათ ხარეს. Სიმართლე მდგომარეობს იმაში რომ Sistema satanado zrunavs patimarze da patimari tavad axortselebs tvidazyanebas. Ase dros veravitar sarchals Strasbourgshi ვაკიდან ჩანს მათი დესტრუქციული ბუნება. Საქართველოს ხავს ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლება და ქართველი ხალხის ნებას გამოხატავს სწორედ ხელისუფლება. დღეს ქვეყანას მართავს ქართული ოცნების ხელისუფლება. აქედან გამომდინარე ეს გამიჯნის ცდილობა ხალხსა და ხელისუფლებას შორის არის აბსოლუტურად უსასური. მათ სადეს ხელისუფლების აღირავება არჩევნების გაყალბების თვითონ და გაყალბების საბაბით, თუმცა იქით დაუმტკიცეთ, რომ მათ გააყალბეს სინამდვილეში პარალელური ხმის დათვლის შედეგები. ეს რიტორიკა არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და მეტყოლებს მათ რადიკალურ ბუნებას. რეალურად ეს არის სამართალდამცავი წყებების საქმე. მე ვერ გეტყვით ამაზე პასუხი მე ვერ მექნება, იმიტომ რომ ჩემი პრეროგატივა ეს არ არის, თუმცა რა თქმა უნდა გამოძიება ზოგადად ყველა დეტალით უნდა დაინტერესდეს. Თავისთავად აშკარაა, რომ კონკრეტული პოლიტიკური ძალები ცდილობდნენ გზავნეული ახალგაზრდების გამოყენებას საკუთარი დესტრუქციული პოლიტიკური მიზნებისთვის და ამის მაგალითები უამრავი ვიხილებ. Თუმცა რაც შეეხება სამართლებრივ მხარეს, ამაზე მე გამიჭირდება პასუხის გაცემა, ეს არ არის შეიძლება. Radikal opozisiyas tliyanat. Me arvitsi visi ona iposte gamutseba datsqebuli, magram tliyanat radikaluri opozitsiya aris pasuqisgebeli radikalise, romasats qadav chven sakartveloshi. Ra shexeba samarthabro xares, me amas komentars ar gavqavqi. Georgi Vashadze zamyani shebegnobe qvelase xshirad da ay ადამიანები. Vashadze ერთ-ერთია რადიკალებში, რეალურად რო გადავხედოთ რადიკალურ ოპოზიციას, ის შედგება ძირითადად ორი ბოლშევიკური ტროიკისგან. ეს არის კეზხერაშვილი მერაბიშვილი ხაბიაშვილის ტროიკა, რომელიც ნაცმოძრაობად არის გაფორმებული და ეს არის მეორე ნაციონალური ბოლშევიკური ტროიკა, ეს არის ვაშაძე, ხოშდარია, ჯაფარიძის ბოლშევიკური ტროიკა. მათ შორის არანაირი განსხვავება არ არის, არანაირი ზღვარი არ არის. Ყველა თანაბრად არის პასუხისმგებელი იმ რადიკალიზმზე, რომელსაც ხედავთ ჩვენ საქართველოში მთელი ამ წლების განმავლობაში. Რადიკალიზმი არის პასუხისმგებელი თითოეული მათგანი, მე აქ სხვას ვერ გავაკეთებ. დეოლიგარიზაცია Ay deoligatizasiya ay hatiyatlar şergis martı kartı şergis lan ay Ulaşılmaz. Პირველი რაც შეეხება რუსულ კანონს, რუსული კანონი საქართველოში არ განიხილებოდა. ეს ერთი. განიხილებოდა ამერიკული კანონი, ისიც გაუმჯობესებული ვერსია, მაგრამ ამერიკული კანონიც არაფრად არ ვარგოდა, იყო კატასტროფული ამერიკული კანონი. საქართველოს პარლამენტში განიხილებოდა და პირველი მოსმენით იქნა მიღებული ამერიკული კანონის გაუმჯობესებული ვერსია. Თუმცა ნახეთ, რომ ხალხმა წაუკითხავი, ხალხმა არა. საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა წაუკითხავი კანონი გააპროტესტა, არ წაუკითხავთ კანონი და ისე აპროტესტებდნენ იმას, რაც არ იცოდნენ წინამდვილეში რა იყო. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება დეპუტატებს, 5 დეპუტატმა დატოვა პარლამენტი გამომდინარე იქიდან, რომ მათ უბრალოდ არ უღირდათ ფაშისტური ბულინგის გაძლება. არ უღირდათ უბრალოდ ადამიანური ამბავია და ჩვენ გვესმის ამ ყველაფრის, ისინი იყვნენ ჩვენი გუნდის გასეული წევრები, რჩებიან ჩვენი გუნდის გასეული წევრები, თუმცა მათ არ უღირდათ პარლამენტში დარჩენა ასეთი ფაშისტური ბულინგის პირობებში, რასაც ხედავდით. პარლამენტის რიგები შეივსო, 5 დეპუტატი შევისება დღეს, დღეს იქნება კენჭისხრა და რიგითობით შემოვიდნენ შესაბამისი დეპუტატები პარლამენტში. ერთადერთი, ვინც დაწერა განცხადება არ შემოსვლის თაობაზე, არის მოქმედი მინისტრის მოადგილე, რომელსაც სურს თავის პოზიციაზე მუშაობის გაგრძელება. ეს არის და ეს რაც ხება დავით სერგეენკოს ჩვენ პირადად გონდა მასთან არაერთი შეხვედრა, გვაქვს კონსულტაციები. კიდევ ერთხელ გამიმერებ, თუ რაიმე გადაადგილება იქნება გუნდის ფარგლებში, ამაზე ჩვენგან მიიღებთ ინფორმაციას. არა, ყველაფერზე ვარ შეჯერებული რეალურად. Ყველაფერს. გეტყვით. როცა დრო იქნება, გეტყვით ყველაფერს. ყველაფერი იქნება კარგად, ერთი მაგაში უნდა დავარწმუნოთ, ძალიან კარგად იქნება ყველაფერი და მეორე სათანადო დროს გეტყვით ყველაფერს. Opozisyon. Ყველაფერს გეტყვით. რეალურად სათანადო პირებს, მაგალითად ადვოკატს, როგორც ვიცი, ასევე ოჯახის წევრებს, აქვთ პატიმრის მონახულების საშუალება და ეს არის გარანტია იმისა, რომ არავის უფლებები არ იქნება დარღვეული. რაც შეეხება ამ საქმის ჭარბ პოლიტიზებას, ამის არდაშვების ლეგიტიმური უფლება, მე მგონი ყველას აქვს და აქედან გამომდინარე, შესაბამისი გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად რაციონალური. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ უნდა ვინმეს რომ დარწმუნდეს უფლების არ დარღვევაში არიან შესაბამისი პირები, მაგალითად ადვოკატი და აქ არის შეუფერხებელი წვდომა. რაც შეეხება თანხების გარეშე თავის გადაბარცვას, მე მაქვს ინფორმაცია, რომ ეს არის სასახად ტყუილი, თუმცა ჯობია რა თქმა უნდა შესაბამის მოუწყებამ გააკეთოს ამასთან დაკავშირებით განმარტება. სამართლებრივი კვალიფიკაციას მე ამ საქმეს ვერ მივცემ, მე ვერ დავარღვევ უდანაშაულობის პრეზუმპციას, თუმცა რაც შეეხება ძალადობას, რაც შეეხება პოლიციელებისთვის ცეცხლის წაკიდებას, რაც შეეხება სახელმწიფო ქონების დაზიანებას და შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს არის უმძიმესი მოვლენები და ამაზე არის საჭირო სათანადო სამართლებრივი პასუხი, მათ შორის პრევენციისთვის, მათ შორის იმისთვის, რომ მომავალში ეს არ განმარტოს. თქვენ გახსოვთ, რომ 19 აპრილის შეთანხმების ნაწილი იყო 20 ივნისის საკითხზე ამნისტია და ჩვენ მაშინ ვამბობდით, რომ ეს ამნისტია იქნებოდა მძიმე სწორედ პრევენციის თვალსაზრისით. როდესაც ასეთი ქმედებების ამნისტირება ხდება, ასეთ დროს სამომავლოდ ხორციელდება შესაბამისი ქმედებების წახალისება. თუმცა მაშინ ეს არ შეისმინეს, როგორც ჩანს, არ ვიცი, ვიღაცების მიზანი მაშინ იყო სწორედ ეს, რომ ასეთი ქმედებების პრევენცია არ მომხდარიყო. აქედან გამომდინარე, მოხდა მაშინ ამნისტირება. დღეს არის საჭირო სათანადო ადეკვატური სამართლებრივი პასუხი იმ დანაშაულებზე, რომელიც ჩადენილი იქნა მრავლად იმ ორი დღის განმავლობაში, ხო? ეს იყო პოლიციელებისთვის ცეცხლის აგედება, ეს იყო სახელმწიფო ფონების დაზიანება და ამ შემდეგ. ეს არის ის დანაშაულები, რასაც ჭირდება სათანადო პასუხი კანონის საფუძველზე. Სათანადო პასუხი გადაიღებს მეგობრის დაკავებით ემუქრებოდნენ შესაბამის ინფორმაციას აუცილებენ ადვოკატებს. მე სპეკულაციურ განცხადებებზე ვერ გავაკეთებ კომენტარს. დეოლიგარქიზაციის შესახებ დევნის დაწყებას თუ შირაბი ღარიბაშვილმაც ისაუბრა ამასთან დაკავშირებით. დაიწყება სამართლიანი დევნა ოპოზიციის წარმომადგენლების მიმართ 7 მარტის აკციიდან დაკავშირებით. მე ვერ გეტყვით ვერაფერს, მე არ ვარ სამართალდამცავი უწყება და აქედან გამომდინარე, რასაც საკითხზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ეს არის სამართალდამცავი უწყებებისა. Deologizasiyas projektinin şesahibinden ithothan etti. Komisyon raporunu kadakzavnas Venetsiya komisyası. Şimdi de ithot aseti raporu. Tu Venetsiya komisyasından. İdevert var kopit tasmas miyvet. Arsa bu semi salvatı var. An projesi karşılıyorsun ve sayfa olmaz. Perol daskunlar bu da debit. Akta yükselişinizden. Rasat kaviziyarıpta sakmeyheba meyksi gaziyarıplı şeniştiz kadakzavnas Venetsiya komisyası. Tliyano baş Venetsiya komisyası. Deologizasiyas kanoziyarıs da debiti. Abobero onda dazustes eksi sakit. Eksi yarıs arsebita teknikori. An upe guaks kanon projektse şu an da debiti taskna. Ta velo debit ham eksi dazustebas ta velo debit ham eksi dazustebase damat debit tasknas teknikori sakit kia. Tam işende upe Venetsiya kolunda sabolad mevcut tam katkıs. Venetsiya komisyası bütçede saft kazayı mazero eski amkane bulikler politikler yapmaları debit sinam bekşes budam sadam Venetsiya suplebes. Ab ta debiti şinarsi sadam oygit xetranaz. Armat koyes ram kanon ismiyle başes lebeliya gargul dazustebebit. Esaris mati taskna. Şesamsa taskna ista debiti. İsini ham bobi Ukrayna şu ki Siz kanunda zaten mağlup şüphesiyle misam kanus Ukrayna'şı Ursula von der Leyen'me Eurokomisis Prezident var. Venetsiya komisyası tasarruf sarısta debiti umbrod imisatusrom ilk arigos kargoli xarozebi taşebuli isim gütüte ben eksi saketxis dazustebas eksi saketxis dazusteba da amis aptozze miğeba kanun. Ama hiç şenişlebiz dagebuneber am proyekt ma gamur. Teknikuri saketxebi ara şenişlebinden dagebunedes. Teknikura çögü paseben ramdena sorat dazusta is eksi saketxebi. Ara teknikuri saketxebi anu arsebita tamboben rom kanoni kargia eksi teknikuri saketxebi ara sorat dazustes amas es sunda tasmis sacera gebaton gavoksamit unukan pasuxi agram es aris teknikuri saketxebi Anonsi გამოსადებითი დასკვნა, ეს 6 საკითხიც დაზუსტდება და ამის შემდეგ მივიღებთ უკვე განხილვა. Კანონზე უარესმას არც შემთხვევაში არ აპირებთ. დეოლიგარქიზაცია ხო არის მიზანი? დეპრიზონიზაცია არის. არა. ეგ თქვა რასამ, რომელიც არის ვინც არის იცი, ხო? ეს არის მისი ფრაზა, მისი გამონათქვამი. სინამდვილეში დეოლიგარქიზაცია ნიშნავს ქვეყნის გათავისუფლებას ოლიგარქიული გავლენებისგან. რაზეც საუბრობდა კეზხერაშვილი რაზეც აღიარებით ჩვენება დადო. Ну ესეც მეტყოლებს მის ინტელექტზე. ხო წესით ეს აღიარება არ მოდაიდო მას, თუმცა ნუ კეზხერაშვილი არის აბსოლუტურად უინტელექტო ადამიანი, რომელსაც წამოსწნენები აქვს ხოლმე, აღიარა გუშინ წინ როცა იყო მის ინტერვიუ, აღიარა თავიდან ბოლომდე, რომ მას აქვს არაფორმალური გავლენა პოლიტიკაზე, შავი ფულით აფინანსებს ქართულ პოლიტიკას, შესაბამისად ის არის ოლიგარქი. აქედან გამომდინარე, კანონის მიღება არის საჭირო. იმისათვის რომ სადაც არის მით უმეტეს აღიარებული ოლიგარქიული გავლენები, იქ მოხდეს რეაგირება. დეოლიგარქიზაცია თუ არის მიზანი? დეოლიგარქიზაცია თუ არის მიზანი? აცმოძრავების პატრონებს არ უნდა შეეშინდეთ მაგალითად იგივე დეკეზერიზაციის თუ რაც კი ამას. ეს არის რეალურად ქვეყნის ამოცანა, ხო ასე გვეუბნებიან. Ჩვენი ინიციატივა საერთოდ ამ კანონის მიღება, გვეუბნებიან რომ საჭიროა ოლიგარქიული გავლენების აღმოფხვრა ქართულ პოლიტიკაში. Დღეს თავარი გაცხადებული кейსი არის მაგალითად კეზხერაშვილის кейსი. Სხვა შემთხვევებიც არის, როდესაც ადგილი აქვს ოლიგარქიულ გავლენებს ქართულ პოლიტიკაზე, როცა შავი ფული სისხლიანი ფული იხარჯება ქართულ პოლიტიკაზე. თუ ეს არის ამოცანა, მაშინ ჩვენ გვჭირდება კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. წინააღმდეგ შემთხვევაში ევროკავშირმა უნდა თქვას, რომ დეოლიგარქიზაცია არ არის ჩვენი ამოცანა და მაშინ მოვხსნით ყველაფერს. Ვენეციის კომისია ხო ამბობდა, რომ სისტემური მიდგომას უფრო მეტად ვერ სისტემურს ისეაც ვაკეთებთ. სისტემური. მაშინ რატო გახდა ეს მეორე მიდგომაც საჭირო? იმიტომ რომ ჩვენ ავიღეთ უკრაინული კანონი, დავაკოპირეთ, ამ უკრაინულ კანონს ჰქონდა დადებითი შეფასება ევროკომისიის პრეზიდენტის მხრიდან, დავაკოპირეთ ჩვენ უკრაინული კანონი მივიღეთ საქართველოში. Am kanonse kapsadebiti dastan dasustebiliyor. Hepsi sadece teknik uritme biye sarsabiliyor. Davazustebta migabole ikneba. Tu Evrokavşiri götkoyuz. Çoğunluğum arguyunda de oligarkizasyon. Aşit armiyuda tam kanonse. Magram eskola pirdamu gidebole ikneba Evrokavşiris pozisyası. Tu götkoyunluğum arguyunda de oligarkizasyon gibi dano armiyuda tuz kanoni. Tu götkoyunluğum şiddeba de oligarkizasyon. Aşit miyuda kanoni de oligarkizasyon şeskap. Marti vadari zalen esas. Çinati dağlarında şesalar miydi? Mesela samarta bir uçsarget ve da sasamıko meyilop kadar sıkıntılıyız. Mever gavagete damete bitkomuyoruz. Samarta bir uçsarget ratkunda ara, samarta bir uçsarget kadar sıkıntılıyız. Samartadan sabi uçsarget iğrabın kadar sıkıntılıyız. Mesela nakavşire bitu, rodisunda ayrı sakme. Da akıdan gavm dinare am gitkoysa mevergi baskıtı sararı çemi prerogativa. Samartadan sonra uçkabam gadat kuda sakmi ağıcra, hesabam istros sakmi ağıcra da ona dadges kanaçın. Am sagat kes politizeba erçmonetram araristor. No bir dakika xatsu gogashuli da anlaşaveri. Uxtobasam asitsin begobastun. Qeni partis mahadchinsani oda partiyashi anşaveri dros çadioda isam danashaveri. No, გამოდის რომ გარკვეული ხარვეზი იყო, ხარვეზის დონეზე შეიძლება ამას ესაუბარი, თუმცა რაც შეეხება დანაშაულებს, დანაშაულები თუ არის ჩადენილი სასამართლო დაადასტურებს, ეს არის მის მიერ ჩადენილი დანაშაულები, დავალდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას. მატანელი, თინათი ხანძარაძის შესახებ უნდა გითხოთ, ეს არის რექტორი, რომელიც მონაწილეობდა 7 მარტის აქციებში და რომლის წინააღმდეგ ახალ სოციალურ ქსელში დაწყებულია მადის კრედიტებელი კამპანია. თავად უკავშირებს ამას სწორედ აქციებზე დგომას და ასეთივე შინაარსია ამ კამპანიაშიც ჩადებული. Თქვენ შეხედავთ, არსებობს ეჭვი, სწორედ ოცნება დგას ამ კამპანიის უკან, რადგან ოცნების სამიზნედ ლექტორები სტუდენტების შიგნით. მე არ მითხოვს ასეთი რამე თუ ვინმე ამბულინგებენ და მითუმეტე სისტემურად, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, ეს შემიძლია გითხრათ, უბრალოდ ამ ის არ ვიცნობ და მეორე გეტყვით, რომ ლიბერალური ფაშიზმი, მათ შორის ეს ფაშისტური ბულინგი და ეს შემდეგ, ეს არის სწორედ რადიკალური ოპოზიციის ხელწერა. მე ყველას მოუწოდებ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენოს ასეთი მეთოდები politikuri oponentების თუ ნებისმიერი სხვა პირის წინააღმდეგ. ლიბერალური ფაშიზმი უნდა აღმოიფხვრას საქართველოში. ეს ხელწერა, რომელიც აქვს რადიკალურ ოპოზიციას, რომელიც ჰქონდა ნაცმოძრაობას ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, არის აბსოლუტურად მიუღებელი და შესაბამისად ყველა უნდა გაემიჯნოს ამ ხელწერას. ოპოზიცია რადიო თავისუფლების ჟურნალისტთან დაკავშირებით ჩაგეკითხებით, რიჩარდ იოზიაკი. არ ვიცი, ვერ გეტყვით. თუ ვინმე აწარმოებს ბულინგს, ვინმე წინააღმდეგ, ეს არის სწორედ რადიკალური ოპოზიციის მეთოდები და ყველას მოუწოდებ მე, რომ ასეთი მეთოდები არ გამოიყენონ. ლიბერალური ფაშიზმი უნდა დავიტოვოთ ლიბერალურ ფაშისტებს, ესენი არიან ნაცმოძრაობის წარმომადგენლები, მათი მედია საშუალებები, მათი ინჯეები, ისინი არიან სწორედ ჩართული ლიბერალურ ფაშიზმში. Ყველას მოუწოდებ, რომ არავინ არ გამოიყენოს ის მეთოდები, რომლებიც ახასიათებს ნაცმოძრაობას, მასთან დაკავშირებულ ინჯეებს და მასთან დაკავშირებულ მედია საშუალებებს. Სამბობსო ოქტომბერში საქართველოს მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Რამდენად გიჩნიათ მოლოდინს, რომ ეს ასე იქნება, იმიტომ რომ გვახსოვს მისი სტატიები, სადაც ამბობდა, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსს ვერ მიიღებდა და ეს ასეც მოხდა. Რამდენად არის ეს პოზიტიური? ნუ ზოგადად პროგნოზები უმადური საქმეა. ჩვენ პრაგმატულად მივყვებით 12 პუნქტის შესულებას. თავარია ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ 12 პუნქტი შესულდეს. დანარჩენი არის უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილების საქმე. იმედი გვაქვს, რომ წელს შარშანდელისგან განსხვავებით ევროკავშირის გადაწყვეტილება იქნება სამართლიანი. ეს არის ჩვენი ბოლოდინი და სურვილი. Rekomendasiya შეწყვეტები არ თავარია საქართველოს უკრაინიზაცია. ხო, თავარია საქართველოს უკრაინიზაცია ხო. მე არ ვიცი, მე არ ეს არის ლატვიის ლიტვა და ლატვია იყო, ხო, მგონი რინკევიჩი. ხო, ეს არის ის ადამიანი, რომელმაც განაცხადა, რომ უკრაინა 2050 წელს იმედია მიიღებს ევროკავშირის ევროპას. Ну, არ ვიცი, ხა ასეთ განცხადებებზე რა კომენტარები უნდა გავაკეთოთ, ხო? უკრაინა, რომელიც ამხელა პრობლემებშია გახვეული და მას ეუბნები, რომ 2050 წელს ალბათ მიიღებს ევროკავშირის ევროპას. Ну, არ შეიძლება ასეთი არასორი განცხადების კომენტირება. რაც შეეხება საქართველოს უკრაინიზაციას, მე ყოველას მინდა დავბირდე, რომ საქართველოს უკრაინიზაცია არ მოხდება, ვიღაცებს, კონკრეტულ ძალებს უნდა საქართველოს უკრაინიზაცია, თუმცა ჩვენ ამას არ დავუშვებთ. ეს არის გლობალური ომის პარტიის ინტერესები, ეს არის ნაცმოძრავების რადიკალების ინტერესი საქართველოში, თუმცა მათი ინტერესის წინააღმდეგ საქართველოს უკრაინიზაცია არ მოხდება, საქართველოს შენარჩუნდება აუცილებლად მშვიდობა და სიმშვიდე. მე არ ვიცი, შარშანი იყო უსამართლო გადაწყვეტილება მიღებული ევროკავშირის მიერ, შარშანი ივნისში, რასაც იყენებდა შემდეგ ოპოზიცია პოლარიზაციისთვის, იყენებდა ვითარების არეებისთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შარშანდელისგან განსხვავებით წელს გადაწყვეტილება იქნება სამართლიანი. ეს არის ჩვენი ზოგადი იმედი, თუმცა პროგნოზებს ვერ გავაკეთებთ. ნახოთ, გააჩნია რა ინტერესები იქნება იმ დროისთვის, რა ვითარება იქნება რეგიონში, რა გლობალური სიტუაცია გვექნება, ამის მიხედვით იქნება მიღებული ეს გადაწყვეტილება. ნახოთ, დაველოდოთ დეკემბერს, როცა იქნება მიღებული ეს გადაწყვეტილება.